წარმოგიდგენთ სამსონაძეების ოჯახს, ყველაზე მხიარულ ოჯახს საქართველოში. მამა გელა სამსონაძე უყვარს სამშობლო და ეზოში დომინოს თამაში. დედა დოდო სამსონაძე დიასახლისი, არ უყვარს ინტერნეტი, იმიტომ რომ ეშინია მისი. შვილი შოკა სამსონაძე თანახმაა ქორწინებამდე სექსზე ბრედ პიტთან. ოღონდ მხოლოდ იმ პირობით თუ ბრედი მას ცოლად მოიყვანს. მეორე შვილი გია სამსონაძე 15 წლის ნიჭიერი, მაგრამ ზარმაცი. სწავლობს ქართულ ალბანურ კოლეჯში ცოდნის ძალა. თუთიყუში კოტე ლაპარაკობს, მაგრამ დღეს ლაპარაკით ვერავის გააკვირვებ. ნახეთ რა პლასტიკა! ბაბუა სამსონ სამსონაძე 75 წლისა. ახლახანს მეორე სუნთქვა დაეხშნა ქალების ამბავში. ბებია უფა სამსონაძე აწუხებს ამაზოფლის უსამართლობა და რევმატიზმი. მაშ ასე სამსონაძეების ოჯახი განახლებულ იმედზე ძალიან მალე.